აკადემია. ყუილების აკადემია. სკოლას აკადემია ჯობია. აი, ვინ მიდეკავს ეს, ვინ არის? ალიო? დიახ. პირველი ქართული, დიახ, პირველი ქართული ტყუილების აკადემიკოსი, პროფესორი, ვახტანგ გორგასლის ყველა ორდენის მფლობელი ვასილ ჯორბენაძე გისმენთ. დიახ. ზაზა, შენ ახარ ბიჭო? ხო? ბიჭო, პრობლემა არ არის, კაცო. მაგიფსო კარდონს გავაკეთებთ, უცევთ მე და ჩემი ნაპარნიკი ვიქნებ. სულ რამდენი კვადრატია? 400 კვადრატი? 400 კვადრატს დაახლოებით მოუნდებით? ჰა 16-17 წუთი. კი ბატონო, კაი შენ გენაცვალე. კაი. ეხა ეს აკადემიაში ვარ და კაი გენაცვალე. კაი, გაგითიშე უკვე, გაგითიშე. არა შემიძლია მოკლედ, რა გავაკეთო. დედა. შემოდი. გამარჯობა ვასო. გამარჯობა. ოდიში და მოგვიანეთ ვასო. ოდიშით. უკაცრავად. სად ახარ ბიჭო, თქვენ გამაგიჟებთ მე. შენ სად დამოდიალობთ? მე უნდა გელოდებოდე თქვენ თუ რა? მას მელოდებოდეთ, მას. მე წუხელ აქ დავრჩი, აკადემიაში მეძინა, რაც მომეცი გუშინ დავალება, აქ მეცადინეობდი, აქ ვიყავ წუხელ. არ წავსულა სახლში. ოჩახ. აი, მომეწონა, ხედავ? გუშინ დავრჩი, ხედა, ამას მოპიკრება არ უნდა? როგორი ტყუილი თქვა ბავშვმა, რომ დავრჩი ღამე აქ გავათანე ყოჩახ შენ. აი მომწონს. მე ვასომას რო გავავდიოდი დილით. ხო. კარებზე მიკაკუნებს გარდაცვლილი ბაბუაჩემი. უხერხული იყო უბრალოდ ადამიანთან რო არ მენახა და რაღაცა პატარა სუფრა გავშალეთ და 1-2 წუთი შემაგვიანდა მაგას. ყოჩახ, აი, კუსკივაძე. ძალიან დიდი მადლობა. ყოჩახ, შენ მე 5-იანს არ მოგაშორე, უფრო ცოტა 10-იანებია. 10-იანს არ მოგაშორებთ. აქეთ რა ხდება? მე ვასომას ხო, ვასომას. მე მეტროში ვიყავი რა და შუა ვაგონში საბურავი დაეშვა მეტროს და გადმოვედით ხალხი და ზოგმა აუწიეთ, ზოგ საბურავს ბერავდი და ეს ტაუტიანი მაგ ხელები რა და მაგიტო შემაგვიანდა. ბაგარი, ყოჩახ, ყოჩახ. ყოჩახ, 10-იანს იმსახურებ შენი ტყუილი, ყოჩახ. ისე რეალურად ფილმს უყურებდი დილით და აუ, სიალალე არ გვირა ამ სკოლაში, ალალი ხალხი არ გვირდება. ხო, კი ბატონო. ქალბატონო, თქვენ რატო დააგვიანეთ? ახ, ნუ მკითხავთ მასწავლებელო. კარგია, კარგად დაიწყე. დედა, მოკლედ გამთენიას ასე 3-4-ისთვის დედამიწას ასტეროიდი არ დაეცა? დაეცა ეს ასტეროიდი და მთელი ღამე წავიდა, გამოვივარდით უცბად სახლიდან მე და ჩემი ოჯახი გაგიჟებულები ვიყავით. სანამ გადავბარგდით მერე მთვარეზე. ახ, მთელი ღამე გავათენეთ ბავშვებო. მერე სანამ იმ ხომალდით წამოვედი უკან აქეთ, ხო? მოვედი აქ, ჩამოვედი, მერე დიღომში ვიდექი 3 საათი ვიდექი დიღმის საცხობში. მოვედი ახლა და აი მთელი ღამის უძილობა. შენ გენაცვალე, შინო დაღლილი იქნები, დაბძანდი 10-იანი შენ. ყოჩახ ციაკობებია, აი? აი ადამიანი. ყოჩახ. შემოდი. გაკეტილია მათ. დაუღები, დაუღები. ახ, ერი არ სად ხარ შენ გოცინიძე? სად და რატო დააგვიანე? ჩამეძინა მათ. ტყუილი მითხარი, რაღაცა ჩამეძინა მას, რაღაცა მოიგონე ბიჭო. მამა შენი ტყუილა იხდის ფულს ბიჭო, შეხედე რა ვერსიები ქონა ხალხს. მათ მართლა ჩამეძინა და რა? დაჯექე ბიჭო, დაჯექე. დაჯექე, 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 საცოდაო შენ. აბა, დავიწყოთ, მაგრამ რაღაცა გვაკლია გონი თუ რა ხდება, რა არის? არ ვიცი. რა? გვაკლია ვინმე? რამდენი ვარ? 1 2 3 4 5 ვიღაცა გვაკლია. აა, მოსწავლე უნდა დაველოდოთ. დაველოდოთ, ჯერ მოსწავლეს დაველოდოთ, შემოღვა და მერე დავიწყოთ. 58 წლის კაცია, 58 წლის კაცი. ჩემი სკოლაა დამთავრებული. წარჩინებით სხვათა შორის. აბა? ერთი სიმართლე არ გვაქვს თავის ცხოვრებაში. ერთი. აბა რა? მაგარი არის. აბა რა? ამ დღეს გვესწრება. დღეს? ეხლა დაურეკო სად არის მე სად? კითხავ ეხლა სად არის? ალო, სად ახარ ბიჭო? ჩამოსახვეთან ვარ თითქმის. ჩამოსახვევთან ხო არ მატყუე ბიჭო? არა, რას ამბობ ბატონო ვასო? ანუ გელოდებით, მიდი მაშინ. თუ გინდა დაიწყეთ და მოვალ მეც ასე 2 წუთში, 3 წუთში. კარგი, მაშინ დავიწყებ. ბულკი და არაჟანი წამოიღე. აი კაცი, შეხედე რა. აი შეხედე რა. ჩამოსახვევთან ვარო, ხედე, ტყუილების დიდოსტატია. დიდოსტატია ტყუილების. ორ სამსახურში მუშაობს. არც ერთში არ დადის. ორ სამსახურში მუშაობს, აბა მოვა თუ არა? დაიღალა. ხვდები? დაიღალა. პროფესორი. აბა წავიდა ტყუილების გაკვეთილები რა ქონდა? თაბაგარი. აუ მას სხვა რო გამოკითხოთ რა, მე გასული ვარ და ორ წუთში მოვალ რა. გასული ხარ ბიჭო, აქ ხარ გიყურებ და არა, მას საპირფარეშოში ვარ მეორე სართულზე და მოვალ. საპირფარეშოში ხარ ბიჭო, პირდაპირ თვალებში მიყურებ და მეორე სართულზე ვარ მას და ჩამოვალ ორი წუთი მინდა სულ. რანაირად ხარ მეორე სართულზე გიყურებ ბიჭო? მეორე სართულზე ვარ, მასო მას რა ჭირს, ზემოთ ვარ და ორ წუთში მოვალ. ხედავ ბიჭო, ხედავ როგორი აფერისტი იზრდება, თვალებში მიყურებს. თვალებში მიყურებ და თან მატყუებს, ყოჩაღ თაბაგარი. აი, ბოსილიძე, ბოთე, შეხედე, თვალებში უნდა უყურებ და გას ატყუებდე თან. ამაშია საქმე. ფიფია! ბატონი? აბა, წამოხდი ზეზე. ჰე, დაუშვ. საშინაო დავალება მომიყენე. რა ვიცი, აბა თქვენი აზრით. ხო, აბა. მაგალითად შეგხვდათ ქუჩაში მეგრელი ადამიანი, ვისი ვალიც გაქვთ? ვალიც მაქვს, მერე. აი, რა შვებით? აი, როგორ მოატყუებთ, აი, რას იზავთ, რომ აი ისე გაიგო? მე ვიცი, აბა. აბა, მიდი. ბოდიში რა ვერ მოვახერხე მოტანა და მოგიტან მერე. ოხ, კი, ზუსტად. მეგრელზეა შვილო საუბარი. ამასობაში სანამ შენ თავს იმართლებ, ის გაბრაზდა უკვე, ხელში წაგიჭირა ხელი და ლამის დაგახცო და მოკლა შვილო. არა. ეგრე არა. პირიქით. აი ესე უნდა წახვიდე, თვალი თვალში უნდა გაუყარო ეგრევე და აი უნდა შენ უნდა დაასრო. მუჯონი ჯიმა. Всё. რა всё, ბიჭო, ეს არის მთელი ფილოსოფია. ანუ ნახე მუჭორე ჯიმას რო ეუნები ამ დროს ეუნები ვაფშე ყველაფერს რა, რო ჩვენ მე და შენ განაყოფები ვართ, ერთნი ვართ, გესმის? ჩვენ ვართ ძმაკაცები, ძმები ვართ ჩვენ და ფული რა მოსატანი ახლა ჩვენ შორის ფულზე საუბარი. ახლა არ მაქვს ამ ეტაპზე და მერე როცა მეკნება, მერე მოგცემ. აი ეს არის მუჭორე ჯიმა. იმასაც მე ესე რომ გიყურებს, მოერიდება, თავს დახრის და წავა თავის გზაზე. ყოჩაღ სიაკოფიფია. ხედავ, 10-იანი. არა. მე გენაცვალე რომ მიყურებ, მე სისხლში მაქვს აფერისტობა. რო იცოდეთ, სისხლში. მე თავიდან, უყურე? ტყუილები აკადემია. ს მოგატყუე. აკადემია. ვერა, საერთოდ ვერ დავინახე. აგ უყურე, 1 2 3. ვითომ არ ვიცი, 4 5 6, მაგრამ არ დავწერე. ამაშიც მოგატყუეთ. იქ 4 5 6 არ წერია. არ წერია, ხო გონია რომ წერია? არ წერია. ამაშია საქმე. მასო მას მოვედი, ბოდიში საპირფარეშოში ვიყავი და. ოჩა, თაბაგარი. გოცილიძე. უყურე, ისწავლე ბიჭო. აფერისტობა, ისწავლე ბიჭო რაღაცა. რა შემი რა ნახე. გააკეთე. რა შვები დავახო. მომენატრე ძალიან, გააკეთე ბიჭო. ძალიან მომენატრე. ფიფი აუხსენი ამ რაჭველ დააქვს ერთი რაღაცა აუხსენი რა, ვინ არის ბლუ ეს? არა, ვერა, ამ თვალებით რანაირი მეგრელია ეს, თვალები არ უარგა უკვე. მართალი ხარ. რა გინდა ორი თვალი, ტყუილად. თვალები გიხდის ბოდიშს და. აბა ღუსკივაძე, ადექი ახლა შენ. აბა. შეხედეთ. თვალებში დააგუნით როგორი ბუნჩულა კაცია. შეხედე, სუფთა პროკურორის თანაშემწე. შეხედე, რო შეხედა, ბრალმდებელი, განათლებული ჩარხი თვალებით იყურებს. შეხედე, იფიქრებ რომ ეს რამეს მომატყუებსო? იფიქრებს? ვერასდროს ვერა დაირათ. შეხედე, საქართველოში კაცი არ დადის, არც ბავშვი, არც ქალი, ამას რო ვალი არ ქონდეს. ხო, ყველას ვალი აქვს. მაგრამ ისე ელაპარაკება, ისე ტყუილებს ეუნება, რომ ეცოდება ყველას. და არავინ არ თხოვს ფულს. ჩემი 50 ლარი როდის მოიტან მიდი. სად ვასომა, სადა მაქვს 50 ლარი, აგერ ახლა გადავრიცხე სენეგალელი მარტოხელა დედების ფონჩი გეფიცებით, თეთრი აღარ დავჭა ვასო. აუ ჩემი, აჰა ძმაო, ხედავ თვალზე ცემლი მომადგა. ეს დაამატე რა, გადარიცხე რა. ხედავ? მოტყუდი. ამაშია თაბაგარი. მოტყუდი. მომეცი ეს ფული? მართლა კი არა ბიჭო. არ ხარ შენ ამის ღირს. რამე ისეთი ფრაზა თქვი, რომ გაგვაჯერო ყველაფერი. რამე მოგვატყუე, რაღაც აი, თქვა დააგვიანე, მოხვედი სამსახურში და გამოუვალი მდგომარეობა და უნდა იმართლო თავი. რა უნდა თქვა? ნებისმიერი ფრაზა ვასომას, მაგ დროს მთავარია ბოლოს დაუვადოთ ბავშვებს გეფიცები. და აი ბავშვებს გეფიცები წვეთის დალევა არ შემიძლია რა, აი შვილებს ფიცა ვარ, მეც მაგარი გაჭედილში ვარ. აი? და всё, გვარდება მაგით. ისა მას, მე რო ბავშვები არ მყავს. 20 რიძე დაჯექი მაქვს საცოდავ თვალებს ვერ უყურებ დაჯექი დაეგდე. არ მყავს მართლა ბავშვები. გავიგე ბიჭო რო არ მყავს დაჯექი არ ვარ გიხარ არა შულო ტყუილად სწავლობ შენ არ ვარ გიხარ. ცოლიც რო არ მყავს. არც მე არ მყავს მაგრამ რა ვქნა? არც მე არ მყავს არც ცოლი მყავს არც მე მაგრამ ბლუ სუფთა რაჭველი დათვი ბლუ. ამის მოტყობას რა უნდა ბიჭო? ამის სულ რო აკადემიაში არ სწავლობ. გორციძე თავზე ციყვი ყავს. სად? შეგეთ თავზე ციყვი შეგეთ. ცეცხლი წვერზე იწვევ ბიჭო. შეხედე რა ალალა ბოთეა. დაჯექი ბიჭო, დაჯექი. ჭიკატებია ბიჭო, ჭიკატები. აი შეხედე. ყველაფერი ჯერა საცოდავს, ყველაფერი ჯერა მოკლედ რა. გადამრევ შენ ოცირიძე, გადამრევ მოკლედ რა, არ ვიცი მოკლედ რა, ასეთი დედა მიწისძვრა თუ? მიწისძვრა? ვაიმე, სად არის მიწ რა მიწისძვრა, მაგრამ დავიგებ. ოცირიძე, დაჯექი. შენ ნიკორწმინდელო ალალბოთე, დაჯექი მან. დაჯექი. ერთი წუთი. მესიჯი მომივიდა. უპრეცედენტო ფასდაკლება გასქურებზე და ყველა ტექნიკაზე. იჩქარეთ. შეზღუდულია რაოდენობა, ხედავ? ჩემი მოსწავლე იყო ესეც. ესე ჩემი მოსწავლე იყო, უყურე? ფასდაკლება -40%. შეხედე? როგორ ისწავლა, ხედავ? მოგდით ხო თქვენ ეგ მესიჯები? კი. მიხვალ? აი 40% ფასდაკლება. ამაშია საქმე. ისწავლე, ჩვენ რო ისწავლე და დასაქმდებით. დასაქმდებით, ამაშია საქმე. ვასობას. ხო. ჩვენს გვერდით კლასში სწავლობს ჩემი ბიძაშვილი და იმან მომწერა რომ პირველ სართულზე ხანძარიაო და ევაკუაცია დაიწყესო და თქვენო რა შვებითო. ო, ვა. გოცირიძე. დედო? ყოჩა, ბიჭო. შეგძლებია თუ არა გოცირიძე? ყოჩა, ბიჭო, ასე არ ჯობია? ხო, მაგრამ მართლა ხანძარია მას, აი სულიც ფსევს. ყოჩა, გოცირიძე, ყოჩა, ხე ვერ დაგვაჯერა უკვე? ყოჩა, სუნი არ ცემთ ახლა თქვენ და. მართლა სუნია მას. რა სუნია, რა? მართლა რაღაც ხანძარი სუნია. ვასომას. პირველ სართულზე ხანძარიაო მას ევაკუაცია დაიწყესო უკვე. მოიცა ბიჭო, რაღა მაშინ თავს უშველეთ ვიდი მე დავრეკავ. გოცირიძე მაინც ალალბოთე ხარ, რა გავაკეთე მითხრა. აი, ხანძარია იქეთე. გადი. ალო. კოსტა. აღარ მოხვიდე ბიჭო, აღარ მოხვიდი არა. უკვე ეზოში შემოვდივარ. აღარ მოხვიდე კაცო, ადი უკან არა რაღაც ხანძარი არისო, რაღაცაო და ევაკუაცია გამოცხადა მთელი სამსახურის აკადემიის. აღარ წამოხვიდი არა. კოსტა, ყავა გამიკეთე რა. ეხლავე ძვირფასო. შეხედე, კიდე მატყუებს, ისევ დონარასთან არის ეს დამპალი. ისევ დონარასთან. არა, იცის და რა გინდა რო ქნა. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.